ორი სილა იყო ერთი ღარიბი კაცი მეტი სიხარტაკისგან კინაღამ მიიხრწნა იფიქრა რაც იქნება იქნება უნდა ხელმწიფეს მოახსოვროს ჩემი გაჭირვება ან იქვე მომკლას ან საზრდო გამიჩინოსო ჩაისვა მშიერი კატა გუდაში და გასწია კარისკაცი არ უშვებდა ხელმწიფესთან მაგრამ როგორც იყო დახვანებას იმპირობით თუ შუაზე გაუყოფდა რასაც ხელმწიფე აჩუქებდა გლეხმა ამოუშვა კატა შერი კატა ეცა კედლებს დარბოდა აქეთ-იქით კნავილით ხელმწიფემ ჰკითხა მისვლის მიზეზი ღარიბმა მოახსენა გიახელით რომ ორი სილა გამკრათო ხელმწიფეს გაუკვირდა რასოთხოვარი იყო სილის გაკვრა მაგრამ კაცი იმდეს ეხვეწა რომ ორი კარგი სილა გაარტყა ღარიბმა მადლობა გადაუხადა ჩასვა კატა გუდაში გავიდა კარისკაცი მიეგება მხიარულად აბა რამე იღე ჩქარა გამიყავიო გლეხმა ლაზათიანი სილას ტკიცა შეიქმნა ჩხუბი ხელმწიფეს შეესმა გამოვიდა ჰკითხა რაზე ჩხუბობთო გლეხმა უთხრა ხელმწიფევ თქვენთან არ მიშვებდა ეს კაცი სანამ რასაც მიბოძებდით შუაზე არ გაუყოფდი იმიტომ გთხოვეთ ორი სილა რომ ერთი ამას რგებოდაო ხელმწიფეს მოეწონა გლეხის მოქმედება და კარგად დაასაჩუქრა კარისკაცი კი შერცხვენილი დარჩა კატო იქა ფქვილი აქა ჭირი იქა ხინი აქა